მოგესალმებით ყველას, მადლობ პირველ რიგში მოწვევისთვის, რომ დაუბრუნდეთ კონკრეტულ თემას. ვფიქრობ, როდესაც საუბრობთ თბილისი პრაიდზე, აქ აუცილებელი არის, რომ პირველ რიგში ვიგულისხმოთ მშვიდობიანი შეკრების თავისუფლება, რაც ადამიანის ერთ-ერთი საბაზისო უფლება არის და დემოკრატიის ელემენტარული შემადგენელი ნაწილია. ამასთან მიმართებით, დამეთანხმებით ალბათ ყველა, რომ სახელმწიფოსაც გააჩნია პოზიტიური ვალდებულებები, რომ დაიცვას საჭიროების შემთხვევაში ადამიანის ეს უფლებები და არა მხოლოდ თავი შეიკავოს ჩარევისაგან. თუმცა დღეს საქართველოს სახელმწიფო ამბობს, რომ კონკრეტული შინაარსის მატარებელ შეკრებას ვერ დაიცავს, იმის მიუხედავად, რომ ის მონაწილეების მხრიდან იქნება მშვიდობიანი. ფიქრობ, რომ ეს არ არის მხოლოდ ბოლო დღეს განვითარებული მოვლენების შეფასების საგანი და უფრო, თქვათ, რაღაც რამდენიმე წლის განმავლობაში დაგროვილი ინფორმაცია უნდა გავიაზროთ, თუ რატომ მივიღეთ ეს, ანუ რატომ არის დღეს სახელმწიფო იმპოზიციაში, რომ პირდაპირ ამბობს, რომ ის ამ უფლების რეალიზაციას ხელს ვერ შეუწყობს. წლების განმავლობაში, მაგალითად, ჩვენ არ გვახსოვს, რომ სახელმწიფოს ხრიდან განხორციელებული იყოს რაიმე სახის საინფორმაციო კამპანიები ლგბტ თემის საჭიროებების და უფლებების შესახებ ინფორმაციის გავრცელების მიზნით და სწორედ ერთ-ერთი მიზეზი იმის, რომ საზოგადოების ნაწილს შეიძლება არ ესმოდეს ამ ადამიანების საჭიროებები დღეს, ეს დიდწილად დაკავშირებული არის ამ ფაქტორთან. ასევე ჩვენ არ გვახსოვს თანამდებობის პირების ხრიდან გაკეთებული საჯარო პოლიტიკური განცხადებები, რომლებიც ისინი მხარს დაუჭერდნენ თემის წარმომადგენლების უფლებების რეალიზაციას, ან დაგმობდნენ მათ მიმართ განხორციელებულ სხვადასხვა უფლებადარღვევებს, მათ შორის ძალადობის ფაქტებს. ასევე წლები დასჭირდა იმას, რომ დისკრიმინაციული მოტივით ჩადენილ დანაშაულს, გულისხმობ სექსუალური ორიენტაციის და გენდერული იდენტობის საფუძველზე ჩადენილ დანაშაულს, დარქმეოდა სახელი და ხაზგასმით ყოფილიყო საგამოძიებო უწყებების მიერ აღნიშნული, რომ ეს მოხდა ადამიანის მიმართ, იმიტომ რომ ის არის თემის წარმომადგენელი. ასევე, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ისიც, რომ 2012 და 2013 წლებში, როდესაც 17 მაისის მშვიდობიანი აქციების დარბევა მოხდა, სახელმწიფოს მხრიდან რეალურად რეაგირება არ მოჰყოლია, შესაბამ სამართლებრივი რეაგირება არ მოჰყოლია და არ დასჯილან ადამიანები. იმის მიუხედავად, რომ 2012 წლის ფაქტებზე ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომაც მიუთითა, რომ სახელმწიფომ არაერთი კონვენციით დაცული არაერთი უფლება დაარღვია. ამიტომ ფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ თქვათ, რამდენიმე წლის შემდეგაც ისევ ამ საკითხების განხილვა რომ არ გახდეს საჭირო და იგივე საფრთხეების წინაშე არ დადგეთ, ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ კი, რა თქმა უნდა, ეს არის საკითხი, რომლის განვითარებასაც ჭირდება გარკვეული წლები, თუმცა აუცილებელი არის, რომ თუნდაც ის გამოცდილება, რაც ჯერ კიდევ 2012 წელს ჰქონდა სახელმწიფოებს, გამოიყენოს და ზუსტად იმ პროაქტიული ნაბიჯები გადადგა სამიმართლო. ბატონო ალექსანდრე,